საღამო მშვიდობისა. დიახ, ყველამ უკვე კარგად იცის, განსაკუთრებით ლოტოს მოყვარულებმა, რომ ყოველი საღამო მთავრდება იმით, რომ 19 საათსა და 45 წუთზე საქართველოს ეროვნული ლატარის ონლაინ პლატფორმა ეთმობა ყველაზე ოქროს გათამაშებას. მეგობრებო, დღეს 79 წლის გახდა მსოფლიო კინოისტორიაში ყველაზე წარმატებული ფინანსურადაც და მინდა გითხრათ ალბათ ჯილდოებითაც რეჟისორი, პროდიუსერი, სცენარისტი სტივენ სპილბერგის დაბადების დღეა დღეს. 3 ოსკარი და მთლიანობაში 250-ზე მეტი კინოჯილდო, 630 ფილმსა და სერიალსა და მოკლედ კინონამუშევარზე აქვს მას მთელი ეს მოღვაწეობა თავისი და ერთ ფილმში კომპოზიტორიც ყოფილა თურმე. მოკლედ აი ესეთი ნიჭიერი ადამიანი სპილბერგის დაბადების დღეა დღეს და სწორედ ამ ფაქტთან დაკავშირებით, სტივენ ალან სპილბერგის დაბადების დღესთან დაკავშირებით იწყება ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2615 ტირაჟი 2205, დავიბენი 205,000 ლარზე მეტი ჯეკპოტი და 21,000 ლარზე მეტი მეორე კატეგორიით. აბა ვნახოთ საღამო რას მოგვიტანს ჩვენ და თქვენ პირველ რიგში. 3 2 1 დავიწყეთ. ხვალ ორმაგი ლოტოს საღამოა და აბა ლოტო.ig-ზე შებრძანდით და მოასარით 6.42-ის ბილეთების ყიდვაც და ხვალინდელი ჩვენი გათამაშების ბილეთებიც იქვე შეავსეთ ონლაინ მალევე. 5 აუცილებელი ბურთი უეჭველი და ძალიან გაგვიხარდება თუ შუალედში სადღაც ამოანათებს აი ის პატარა ოქროს ბურთულა, რომელიც დაქრის ამდენ მწვანე თეთრ შავ ბურთებთან ერთად. რვიანი 2615 ტირაჟი რვიანით გაიხსნა და შვიდიანით გრძელდება. კი ბატონო, რვიანი და შვიდიანი. ორი ბურთი უკვე არის 8 და 7, 6, 5, 4, ახლა თუ ჩამოვიდა ქვემოთ ლოტოტრონი. კაი ბრძოლა კი გაიმართა. ძალიან ქვევით ჩამოვიდა, იმის ქვევით რომ არ შეიძლება. ერთიანი. უკვე სამი ბურთი ცნობილია, 8, 7 და 1 მეგობრებო, ციფრებში ვართ. პირველი სამი ბურთი, ეხლა ვიცი სადღაც ზემოთ ავარდება, ასე იცის ხოლმე. მიგვაჩვევს და მერე ნუ არც ისე ზევით, მაგრამ ავიდა 14-ია მეოთხე ბურთი მეგობრებო, ოქროს ბურთო რა არის, გძინავს დღეს? ვერ ვხედავ შენს აქტიურობას, აბა. ვერც ნახავო დღეს ჩემ აქტიურობასო, ასე თქვა ოქროს ბურთმა და ავიდო ძალიან ზევით და 14-ის შემდეგ ბოლო ბურთი 34 ჩამოგორდა. 2615 ტირაჟი, აი ასეთი უცნაური კომბინაციით არის და გადავიმეოროთ ყველამ ერთად. წავიდა. 8, 7, 1, 14 და 34. 8, 7, 1, 14 და 34 და კიდევ ერთხელ მეგობრებო ლოტო.ig, სანამ ჩვენი გათამაშების დღევანდელი შედეგები იქნება ცნობილი, აუცილებლად ლოტო.ig ძალიან მაგარი საიტია და ჩვენი YouTube არხიც რომ გამოიწეროთ, არ არის ცუდი ნამდვილად და მინდა გითხრათ რომ 6.42 გელოდებათ ხვალ რუსთავი 2-ის პირდაპირ ეთერში ჩვენი ონლაინ გათამაშების შემდეგ რა თქმა უნდა 640,000 ლარზე მეტია იქ ჯეკპოტი და 230,000 ლართან არის თუ არ ვცდები მეორე კატეგორია. ჩვენთან რა ხდება 720 გამარჯვებული დღეს ოქროს ბურთის გარეშე ვართ. მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ორმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მოგება ბილეთზე შეადგენს 169 ლარს. აი ასეთი ამბავი იყო დღეს, ხვალ პარასკევია, აბა ყველას მოგება.